აი ახლა ვნახოთ რა შეიძლება უცებ ადამიანმა თუ დაკვირვებული თვალი აქვს აღმოაჩინოს ტყეში. აქ იმდენი ქვა ხალხო, აი ეს ქვა უნდა გაჩვენოთ მაგალითად. აი წარმოვიდგინეთ, ეს არის, რა ვიცი, ეხლა მე გადავწვინე ხალხს სიმულაცილე პროცესს აღარ გაჩვენე. აი რას ნიშნავს ეს? რა იყო აქ? რა აქვს? აქ თითქოს აგურია ჩაყოლებული. რაღაც, ესე იგი, ქვა არის მზიდი რაღაცა კოლონა, წახნაგები ნახეთ. ყველაფერი, აი არ ვიცი. სასწაული, ამის ესე დატოვება როგორ შეიძლება? სხვათა შორის ციხესიმაგრეებს რო უყურებ და იმათ ნაშთი, იქ არაფერი ისეთი ფასეულია და აი აქ სულ რაღაცაა რა. აქ სერიოზული მიხედვა ჭირდება და არა ისე რომ მე აქ არა ვარ და მე ვაპატიეთ და მე უფრო სხვა საქმეები მაქვს და უფრო აი ეს ქვა მაგალითად. ხო? აი ეს ქვა რა იყო აი ეს? რაზე იყო, რას აკეთებდა? არ ვიცი. როგორც ჩანს, დედათა მონასტერი იყო არის ფერდის ძირში, ფერდობის ძირში, მთის ძირში. აი არის იყო ეტყვა მეორე მონასტერი სათავეში, ამ მწვერვალზე ან ცოტა ქვემოთ და მე დაინგრა მთლიანად. რა საინტერესოა რომ ჩიტებს არც ეშინია ისე ახლოს მოდიან და ეს მთელი ქვა იმ შენობების ქვა ჩამოტანილია ღელეში და ნახეთ რა საინტერესო ქვა ვნახე ღელეში რომელიც უნდა გაჩვენოთ და ამის კოორდინაციას დავაფიქსირებ რომ მე იქნება იმის არქეოლოგებს დააინტერესოს ნახეთ ეს იდუმალება მართლა ეს რა არის და რა სად არის მეორე ფრაგმენტი შეიძლება აქ სადღაც იყოს ან აი ეს ქვავე იყოს მეორე ფრაგმენტი ნუ არქეოლოგების საქმეა ბევრი აღარ დარჩა უკვე თვითონ დაძრამდე მგონი საკმაოდ ახლოს მივედით ნახოთ ეს ღელეა და საშიშია ჩასვლასავით თუ არა ასია საშიში არ მგონია ეს ის წყალია შორის იქ რო ჩამოდის ამაზე გამოჩუქებს მეგობრებო ნელა უახლოვდებით ალბათ დარჩენილია რა ვიცი ნახევარი კილომეტრი 500 მეტრი ესე ტყე არის ძალიან კოლორიტული, აი მშვენიერი ფერებით რაღაც ხასხასა თუ რაღაცა უკვე რო ცივა, მაგრამ იმავდროულად რო გათბობს. ტენია სინესტე ძალიან მაღალი, კოღოა ძალიან ბევრი, მაგრამ ეტყობა რომ აი ეს არის მართლა სამბრძანებო. აქ ცოტა მოშიშვლებულია ეს ადგილი და უკვე მწვერვალისკენ, მთის მწვერვალისკენ ავდივართ და ღელეს რო ჩავდეთ, პრინციპში ჩავალთ უკვე იმ ადგილზე, სადაც მისი უდიდებულესობა ჩვენი ტაძარია. აქაც ქვების უზარმაზარი და ძალიან ბევრი ქვის ნარჩენები, ანუ აქაც რაღაც იყო. სავარაუდოდ მაღლა მთის წვერში. საოცრება. მოკლედ მეგობრებო, სანამ ელემენტებს სულით სანამ საუბრობთ, პრინციპში უკვე მოსულები ვართ, მაგრამ წინასწარ ნაადრევად ნუეზინებთ. კიდევ ერთხელ შემოვატაროთ აი ამ მშვენიერებას ეს ჩვენი კადრები. ამ ღელეს მივდევთ და ვიცით რომ ეს ის ადგილია, რომელიც უწევთ ეს ის წყალია, რომელიც მიგვიყვანს მონასტრამდე და აი აქ ხედავთ უამრავ ქვას ზემით აშენებული კომპლექსიდან. საკვირველება ის არის რომ შეჯერობით ჩვენი მეცნიერები არ ინტერესდებიან ამ ისტორიული ძეგლით საერთოდ არ ვიცი რატო ხდება ეს იგნორირება
და ჯერჯერობით გაჩერებულია კვლევები ამ მიმართულებით. თუმცა უბრალოდ წარმოვიდგინეთ მარტო ნახატი ვიპოვეთ, რომელსაც აქვს ჩემი აზრით ძალიან დიდი ფასი. ძალიან დიდი აზრიც და ფასიც. ახლა ჩვენ ჩავდივართ კიდევ ქვევით, მივდივართ ქვევით, ჩავხედოთ ახლა ინტერნეტს რა ხდება. აი აქ ნებისმიერ ამ ქვათაგანზე შეიძლება კვლავ იყოს ნახატიც, წარწერაც. აი უკვე ჩანს, აი შორს უკვე ის კლდე. ანუ ისე გამოვიდა რომ და გავაკეთეთ რომ რუკაზე ნაჩვენები და დახაზული ხაზით, კლაკნილი ხაზით, ანუ მარშრუტით აღარ წავედით და წავედით სხვანაირად პირდაპირ მოკლეზე წავედით და პრინციპში უფრო სწორი გადაწყვეტილება იყო პირდაპირ წავედით მონასტრისკენ. მივდივართ აი ესე პირდაპირ. დღეს სიმართლე ვთქვათ, სასიამოვნოა იმ თვალსაზრისით, რომ კოღო არ არის, ანუ არ გესხმის თავს ისე აგრესიულად როგორც გაზაფხულზე და ზაფხულში და პლუს დღეც თავისუფალია, უფრო ნიავდება, არ არის ჩაშმორებული და ეს დღე აი აქ ამ ზოლში, აი შეხედეთ, აქ უკვე ზიანია და კარგია. ეხლა ჩვენ ჩავხედოთ ჩვენს GPS-ებს სადა ვართ, რას ვაკეთებთ. აი ეს ქვა იქ, ეს ქვები აქ. ახლა უნდა გადავიდეთ ისევ იქით მხარეს. ეს უზარმაზარი ქვა რაღაც სადღაც ემაში იყო, საძირკველში. მივახლოვდით მგონი რაღაც ბილიკის მაგვარს, იმ ღელიდან ამოვედით ზევით, იმიტომ რომ იქ გაგრძელება გზის შეუძლებელია და აი აქ მაღლა რაღაცა ბილიკის მაგვარი არის თითქოს. და გავყვეთ, მოდი, ყველგან გვხვდება დიდი ქვები და აქ როგორც ჩანს, აქ რეალურად იყო აი ეს ჩვენი, რა ვიცი, მონასტრის დანარჩენი კომპლექსები, ანუ სამონასტრო სისტემა აქაც მიმდინარეობდა და მარტო დაბლა არ იყო. ნუ გასაგებია ისედაც რომ არ იქნებოდა მასე. ანუ ბოლო ჯამში მოვდივართ საკმაოდ ნელა. ანუ ესე გამოდის რომ მოვდივართ ნელა. და ჩამოსვლა არის ნელი. ნუ ამას იმას დავუმატებდი რომ ძალიან ბევრი საინტერესო რამეც ხდება. ვარგი მაქვს მძიმე, ვერ აჩქარებ და ვერ გაიქცევი. და ანუ რა თქმა უნდა ის რო ჩამოსვლაა და ასე შემდეგ. არჩი უნდა გადავიღოთ. არ ვიცი რა ვილაპარაკე, რა გამოვიდა, არ გამოვიდა, ცოტა თითქოს გასწორდა. ანუ ესეთი დამრეცი აღარ არის. შეიძლებოდა მაინც მთაზე წასვლა და მე იქიდან ისე დაშვება, ესე მთის წვერით. ეგ უფრო მომენტ ადვილი იქნებოდა, ეხლა რო ვფიქრობ. მაგრამ იქამდე მისვლა იყო საჭირო. და ეხლა თითქოს გასწორდა, ანუ ის ღელეს ვარდნა ნელ-ნელა შემცირდა სიმაღლეები, ეხლა ნელ-ნელა ჩამოვალთ იმ 1000. მოკლედ ამ ლაპარაკში GoPro-s ბატარეები დაჯდა, თითქმის აღარა გვაქვს. და ვეცდებით რომ იქამდე მაინც გვეყოს რომ შესვლა გადავიღოთ. თუ არა და ტელეფონი და თუ ტელეფონიც არ დაგვიჭდა, წავედით. აი ეს არის საერთო დასავაშკრი ვიდივართ ქვევით. და კიდე უნდა ჩავხედო საერთოდ ქვევით უნდა წავიდეთ, პრინციპში ქვევით უნდა წავიდეთ, სხვაგან დასასვლელები არც ვართ. ჩემი აზრით ღელეს თემაც უკვე ისია გალაითებული, რომ მოკლედ თქმის რაღაც არის. ეხლა სულ მოვიწყდება თქვა არ ჩემი ვარაუდი, ეხლა არ არის გამორიცხული აქ სოფლებიც იყო რა. იმდენი ქვა არის, იმდენი საშენ მასალად
გამოყენებული ქვა არის, რომ სავსებით შესაძლებელია, რომ ეს იყო სოფლები და ასე მიბმული, რელიგიური აღსრულების ტაძრები და საკულტო ნაგებობები. ესე იგი, მაინც იმ დასკვნამდე მივიდივარ, რომ მაინც ჯობდა მთის წვერზე ავსულიყავი, მწვერით წამოსულიყავი ბოლომდე, უკვე ესეთი სწორი გზით და მე ჩამოსულიყავი ერთი ჩამოსვლა უკვე ის 300-400 მეტრა, უკვე როცა მოუახლოვდებოდი უშუალოდ მონასტერს, მე ჩამოსულიყავი და არა ეს. ანუ ეხლა თან წინ მივდივარ და თან ქვევით ჩამოვდივარ. უკვე რამდენი ხანია ჩამოვდივარ და ვერცაფრით ვერ ჩამოვედი. უკვე რა სიმაღლეა. აი ბევრი ხის სიმაღლე წარმოიდგინე და მოვდივართ. აი ეს ხეები მაოცებს კიდე ნახეთ როგორი სწორად არის გაზრდილები. კიდე ნეტა მზე იყოს რომ დავინახოთ კარგად. აი ეს ხე სისწორე. ეს ზონა აბსოლუტურად ზედმეტი ეკალბარდის რაღაცა შმორის იმის გარეშე, ანუ რაც უფრო მივდივართ მონასტერთან ახლოს. როგორც ჩანს, ხელე კიდე უფრო იქით დაბლა დარჩა და იმიტომ არის აქ შედარებით უფრო ეს კარგი ამბავი. და ეხლა ვეცდებით, რომ რაც შეიძლება მალე ჩავიდეთ, იმიტომ იქაც გადაღება გვინდა. ჯერ წავიხემსებთ, რომ ყველა ელემენტი დაჯდა გზაში ამ ხრობაში, ამ ბლოგის შექმნაში და მერე გავაგრძელებთ, რა ვიცი, ნახოთ რა იქნება. ესე იგი, რა გამოდის? 9 საათზე დავიწყებ მოძრაობა იქიდან, შეიძლება უფრო ადრეც, 9 იქნებოდა. და პირველი საათია, 2 საათამდე თუ მივედით, მაგარი ამბავი იქნება. ძალიან დამღლელია ტყეში ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ გადავხედოთ ამ ღელეს და ლამაზად მოჩუხჩუხებს ქართული ნაკადული. ზე ესე ჩასდევს ეს უკვე რუკაზეც გვეუბნება რომ არისო ესეთი ადგილიო. ამეც გაჩვენებთ და ბევრი აღარ დაგვრჩა. ეტყობა რომ წყალის და ეს რელიეფიც აღარ არის ესეთი დამრეცი და ესეთი კაშხალივით არ არის წყალი ჩაგუბებული. ესე იგი ყველა ელემენტი ჯდება, თუმცა ერთი ტელეფონიც მაქვს დამატებით წამოღებული, დედაჩემს გამოვართვი. დედაჩემს. და სანამ ეს რაღაცები დაიტვირთება, იმით შეიძლება გადაღება უბრალოდ ის 4 კახარისხს არიღებს ძველი A50-ია და ასე სწვალობს. პრინციპში ძალიან ბევრი რაღაც გადაღებული მაქვს იმით და ისევ ტელეფონში თუ უყურებთ YouTube-ზე, ვერც კი გაიგებ რომ A50-ით გადაღებულია. ყველაფერი რომ მშვენიერია და თვალსაც არ ეთმობა, გულსაც. სულ გინდა რომ ელაპარაკო ამ ყველაფერს. აი აქ თუ 50-იან მილს ვიპოვიდი და აღმოვაჩენდი, რომლითაც წყალია გაყვანილი, ნაღდათ ვერ წარმოვიდგენდი რა. ახეთ სადამდე მიდის ეს მილი. წერან თუ აღმოვაჩინეთ 50-იანი მილით, ახლა აქ ჩანს რამდენიანი 100-იანი მილია, მაგრამ ეს არ მუშაობს და იქით გადახსნილია. ალბათ არავინ არ არის რომ მოვიდეს და დაასწოროს ეს ყველაფერი. ესე იგი ძალიან ცოტა დაგვრჩა უკვე თვითონ ზემო ხოდაშნის დედათა მონასტრის ისტორიულ ძეგლამდე, სულ ალბათ 400 მეტრი, 500 მეტრი, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ტყეში ეს მანძილი გაცილებით დიდია.
უბრალოდ დიდად აღიქმება და ძნელი სასიარულოა და ახლა უბრალოდ ტყე მინდა გაჩვენოთ როგორი სხვანაირი ამ ზოლში. რა თქმა უნდა შეიძლება თქვენთვის უკვე დიდი არაფერი სხვაობა აღარ არის, უკვე იმდენი ნახეთ, მაგრამ აი აქ უკვე მართლა სხვანაირი ტყეა. წარმოიდგინეთ როგორი ლამაზი იქნება ეს ტყე გაზაფხულს. აი გაზაფხულის ფერებში, როცა ახალი ნორჩი ცოცხალი მწვანეა და სულ რაღაც ალბათ 200 მეტრში ვართ მონასტრიდან და აქ უკვე დამხვდა ფაქტიურად ნაკადული კი არა, რამის მდინარე. ერთი ამბავია, მას შევხედოთ. აქ დიდი ამბავია იქ. აქეთ ქვევით, ზევით, ჩურჩუხები, ჩურჩულები, შვენიერება. პრინციპის გარეშე ფაქტიურად, ფიქტიურად, ფაქტოლოგიურად უკვე მოვედით. ახლა გაჩვენებთ სად ვიმყოფებით და საიდან მოვედი, ანუ ქვემოთა ნაწილიდან ვუვლიდით. წეღავ თქვი რომ თავარია მეთქი რაღაც კამერაო და არა, პირველი არის ყველაზე მთავარი არის ღვთის კურთხევა. მფარველობა, მეორე არის ის რომ ზე გამოვიდეს და კარგი კადრი გქონდეს და გადავიღოთ, დავისვენოთ, ვადიდოთ უფალი, ვილოცოთ. გადავიღოთ კარგი კადრები, რომ ბოლო ჯამში ის რასაც მოგაწვდით იყოს კარგი. აქ ვდგავარ, ესე ვდგევარ და ვუყურებ GPS და შემთხვევით დავინახე, აი ვხედავ კედელს. მე თვითონ დაბლობში ვარ და ის მაღლობში არ მახსოვდა რომ ესე შემაღლებულ ადგილას იყო ეს ტაძარი ესე და აი ხეებს შორის ჩანს კედელი. აი ამ ხეებს უკან არის ის კედელი. ახლა აი ეს ღელე უნდა გადავლახოთ, ავირბინოთ ზევით და უკვე იქ არის. ნახოთ აბა ახლოდან რა იქნება.